მიტანე? მირთვი აბა? დედა, რა საჩუქრები მივიღე ქართული საცხობი პურისგან. და აქ უნდა იყოს ხაჭაპური, საოცარი. ეს ნახეთ, რაღაც ახალი არის. დედა, ხაჭაპური არის საოცარი. შოკი! და როგორ გავახარე ბატონ დანიელ ბედნიეროს წარმატება, დოვლათი, ბარაქა, ყველაფერი საუკეთესო ქართულ საცხობ პურს, რომელიც გაიხსნა, ნახეთ? აი, კიდე სად გაიხსნა. მობრძანდით და მირთვით. ქართული გემოები გახლავთ აი აქ. რა მოგიტანე? მირთვი აბა? პირი გააღე? ა? როგორია? მოგეძონა? შენ გაჩუქა ლევანმა ღმერთმა გაახაროს მისი ოჯახით. ია, გემრიელია დი. ალბათ გახსოვთ ადრე რომ საერთოდ ვერ ჭამდა საჭმელს, დედაჩემი არ ჭამდა და ღეჭვაზე ზედმეტი იყო საუბარი. ახლა ღმერთის წყალობით რას წარმოვიდგენდი რომ მე ხაჭაპურს ესე შეჭამ. როგორ უყვართ ხაჭაპური? გიყვარს გოგო? ხაჭაპურისტი ხარ? არა. ხაჭაპური გიყვარს? აბა რა არა მიყვარს. ვიცი ხაჭაპური რო გიყვარს დე. სახედები. ო, დედა მასაჟს მიკეთებს. ეს გამოხატავს მადლიერებას. მასაჟით მიკეთებს ხოლმე. დედა, მადლობა დე, შენ მადლობა. და მადლობა ქართულ საცხობ პურს. გემრიელია დიდი. ეხა ბატონ დანიელს გამოვიყვან და მივცემ. ლამაზია. პურმა დაგვაპურა. მადლობა. ნახე. აქ არის. გაგიხარდა? Can you eat some? გაჩე, მე არ ვჭამ დე, შენია, სულ შენია. მარტო არ აღარ ვჭამ დედიცო მე, მაგრამ შენ და ბებომ ხომ მიირთვით, მთავარი ეს არის. კი არ და ეხლა უნდა მიირთვა შენ. მიდი აბა, მიირთვი, ჭამე, მოგეწონება? მაგარია ხო? ქართულმა საცხობმა პურმა გაჩუქა დე პური, ქართული საცხობი პური რო არის ხო იცი? ხო. მიყვარს. გიყვარს? მიხარია. მადლობა მირთვი და წავედით ახლა სახლში ისე. კი. მიყვარხარ. მე. კარგი დრო გაატარე?.